çok sonra sersin bu kampanyada görüşürüz. Bu hatı tadıbadırızdan çok ölçüsü denen tarihi tadıbadırızdan bulmak ölçüsü sen sardı seçiyorsunuz. კი ბატონო, სარჩევნო შტაბის ფორმირება უკვე დასრულებული არის. უახლოეს მომავალში დავიწყებთ უშუალო შეხვედრებს მოსახლეობასთან, კარდაკარსი არულს, თავდაპირველად წავალ სოფლებში, იმიტომ რომ მე შეიძლება რთველი დაიწყოს და მოსახლეობასთან შეხვედრა გაჭირდეს. და უკვე ბოლოსთვის შევხვდებით საგარეჯოს მოსახლეობას. განწყობები, რა თქმა უნდა, ვიცით. ჩვენ მუდმივი კონტაქტი გვაქვს ჩვენი შტაბის წევრებთან, რომელიც საგარეჯოს მოსახლეობას წარმოადგენენ. განწყობები საკმაოდ ნორმალურია, მე ასე ვიტყოდი. და ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია ამ არჩევნებში დამაჯერებელი გამარჯვების მიღწევა იმ განწყობების მიხედვით, რომელიც ახლა ვიცით. ქართულ ბლოგს ნეტოს კოალიციას მოუწია განცხადების გავრცელება. დიახ. რომ თქვენი კონკურენტი ინდექს ქართულ ბლოგს ახსნა, ახალებს მოსახლეობასთან შეხვედრას. დიახ. დიახ. ვახტებ რეალურად ამასთან დაკავშირებით, რომ გამიმართოთ და ინფორმაციის დაფუძნებით გავცეთ ეს განსაზღვრა. ირმა ინაშვილმა ეს ფაქტი უარყო. თუმცა ყველა თავის ინტერვიუში, რასაც მე მოვუსმინე, ის აკეთებს ირიბ მინიშნებას იმაზე, რომ რესპუბლიკური პარტია სხვა არის და ქართული ოცნება სხვა არის. და მე ვფიქრობ, რომ ამ ირიბი მინიშნებით ის ასევე ცდილობს სამომრჩევლის შეცდომაში შეყვანას იმასთან დაკავშირებით, რომ რესპუბლიკური პარტიის კანდიდატი შეიძლება არ იყოს სახელისუფლებო კანდიდატი. ეს ასე არ არის. ეს ერთი. თვითონ ირმა ინაშვილის ინტერვიუებიდან, რაც შეიძლება ვთქვათ, ირიბი მინიშნებები და ადგილზე, როდესაც ჩვენ გვქონდა მათ შორის ჩვენი შტაბის წარმომადგენლებთან შეხვედრები, მათ გვითხრეს, რომ შეხვედრების დროს, როდესაც ქალბატონი ირმა ინაშვილი ხვდება ამომრჩევლებს, ის ამ მესიჯებს ირიბად აჟღერებს. და შესაბამისად კოალიციამ დაინახა აუცილებლობა, რომ ეს განცხადება გაკეთებულიყო, მიუხედავად იმისა, რომ წარდგენის დღეს მე წარმადგინა პრემიერ-მინისტრმა, როგორც კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატი, მიუხედავად ამისა, მაინც ჩავთვალეთ, რომ აუცილებელი იყო განცხადების გაკეთება, სადაც ეს ყველა ეჭვი უნდა გაფანტულიყო, რომ თამარ ხიდაშელი არის სახელისუფლებო კოალიცია ქართული ოცნების ერთადერთი კანდიდატი. დიახ. ნუ ეს ერთია, რამდენად შეძელით, რომ მოსახლეობის რამდენად დიდი რაოდენობა მოსახლეობის რა რაოდენობა გამოკითხეთ, ეს ერთი არის, რა თქმა უნდა. მხოლოდ იზოლირებულ ინტერვიუებზე ვერ დავაყადნობთ, რომ მოსახლეობა ცალსახად უკმაყოფილო არის დინა ხიდაშელის მაჟორიტარობით. მე პირადად მქონდა გამოცდილება, თინიკოს ვერ შეხვდებოდი, იმიტომ რომ ის ან ქუთაისში იყო, ან საგარეჯოში. მე ვფიქრობ, რომ ის იყო ძალიან აქტიური მაჟორიტარი და ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეეცადა იმ მანდატის ფარგლებში, რასაც მას პარლამენტის წევრობა აძლევს. თუმცა არ უნდა დაგვაუწყდეს ასევე, რომ და საგარეჯოელებს მე ვფიქრობ, ეს კარგად ესმის, რომ თინა ხიდაშელი იყო არა მხოლოდ საგარეჯოს წარმომადგენელი, ის არის ძალიან აქტიური პოლიტიკოსი, მან ძალიან დიდი წვლილი შეიტანა საქართველოს კარგად წარმოჩენისთვის საერთაშორისო ასპარეზზე, შემდეგ იმის გამო, რომ ის ძალიან წარმატებული პოლიტიკოსია, თავდაცვის სამინისტროში გადავიდა და მე ვფიქრობ, რომ ძალიან წარმატებულად აგრძელებს თავის პოლიტიკურ კარიერას და ძალიან წარმატებული თავდაცვის მინისტრი არის. ასე რომ აუცილებელია თუ მოსახლეობას შეხვედრების დროს გამოიკვეთება, რომ რამე კონკრეტული შენიშვნები აქვს თინას საქმიანობასთან დაკავშირებით, მე შევეცდები, რომ ეს ძალიან დამაჯერებლად არგუმენტებით აუხსნა, რომ თინამ თუ რამე ვერ მოახერხა იმის გამო, რომ ეს სადეპუტატო უფლებამოსილებას ცდილდებოდა, მის კომპეტენციას ცდილდებოდა, მე სამინისტროს წარმომადგენლებთან მქონდა შეხვედრა და ვიცი, რამდენს ცდილობდა თინა, რომ ამა თუ იმ სოფელში კონკრეტული პროექტი განხორციელებულიყო, მაგრამ რაღაც ობიექტური მიზეზების გამო რაღაც ვერ მოხერხდა, თუმცა ბევრი რამე გაკეთდა და რაც გაკეთდა, იმაზეც იქნება საუბარი.
საუბარი. Მაგრამ ჩემი კამპანია აგებული არ იქნება მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, თუ რა გაკეთდა თინახი და შერის, როგორც კონკრეტულად ერთი მაჟორიტარის მიერ. ჩემი კამპანია იქნება იმაზე აგებული, თუ რა გააკეთა ხელისუფლება მას შემდეგ, რაც 2012 წელს არჩევნების გზით ხელისუფლებაში მოვიდა ქართული ოცნების კოალიცია. რა წარმატებები იქნა მიღწეული ჯანდაცვის სფეროში, რა წარმატებები იქნა მიღწეული განათლების სფეროში, სოფლის მეურნეობის მხრივ რა გაკეთდა, დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობის და კონსოლიდაციის კუთხით რა გაკეთდა. ყველა ეს წარმატება არის მათ შორის სახელისუფლებო კანდიდატისთვის ძალიან პოზიტიური ფონი, რომ ის კარგად წარმოჩინდეს მოსახლეობასთან ურთიერთობაში და შემდეგ რა შეიძლება კიდევ გაკეთდეს. თქვენ იცით, რომ სადეპუტატო უფლებამოსილების ამოწურვამდე ერთი წელია დარჩენილი, მე რაღაც ძალიან კონკრეტულ დაპირებებს, რომ აი იქ ხიდი აშენდება, გზა დაიგება, რა თქმა უნდა მოსახლეობას ვერ მივცემ, იმიტომ რომ ეს სცილდება დეპუტატის უფლებამოსილებას, მაგრამ ყველას დაუპირდები, რომ ის პროექტები, რაც შეიძლება გაკეთდეს გონივრულ ვადაში, კანონის ფარგლებში, როგორც მათი დეპუტატი ვეცდები, რომ ყველაფერი იქნეს ბოლომდე მიყვანილი. მე სულ ვამბობ, რომ ჩემი მთავარი დაპირება, როგორც ყოფილი, როგორც ადამიანის, რომელიც ადამიანის უფლებების სფეროში მოღვაწეობდა, იქნება, რომ მე ვიქნები თითოეული საგარეჯოელის უფლებების დამცველი, ეს ძალიან კონკრეტული და მათ ექნება საშუალება, რომ უშუალო კონტაქტზე იყვნენ თავიანთ დეპუტატთან და იმ შემთხვევაში თუ დავრწმუნდებით, რომ მათი უფლებები უკანონოდ შეილახა ვიღაცას, უკანონოდ ჩაგრავენ, უკანონოდ გაათავისუფლეს სამსახურიდან და არასწორი ბრალი წაუყენეს და ასე შემდეგ, მე ვიქნები მათი უფლებების დამცველი. ეს იქნება ძალიან კონკრეტული დაპირება და შემდეგ დანარჩენი დაპირებები, ეს არის სახელისუფლებო დაპირებები, მე რაღაც დამატებით ამ ძალიან მცირე ვადაში მათ ვერ დავდებ. დიახ. დიახ. აი რა როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ შეიძლება განემორჩილოს ეს საფრთხე? იცით, ადამიანებს უნდა ვუთხრათ იმის ამომრჩევალს, საგარეჯოს მოსახლეობას უნდა ველაპარაკოთ იმის თაობაზე, თუ რამდენი სარგებელი მიიღეს მათ უკვე. მესმის, რომ შემოსავალი ადამიანებისთვის არ გაზრდილა, მაგრამ ჯანდაცვა უმრავლესობისთვის გახდა უფასო, ხო? ამ შემთხვევაში მათ ძალიან რთული ოპერაციების გადახდისთვის, რისთვისაც ადრე სახლების გაყიდვა უწევდათ, ბანკიდან სესხის აღება ჭირდებოდათ, დღეს ეს უკვე აუცილებელი აღარ არის, იმიტომ რომ საყოველთაო დაზღვევის ფარგლებში ეს რთული ოპერაციები ფინანსდება. სასკოლო სახელმძღვანელოები, რომლებიც უფასო არის, ამაშიც მშობლებს და ეს ძალიან დიდი პრობლემა იყო და ყველა მიცის, რომ უზარმაზარი ფულის გადახდა უწევდათ იმის გამო, რომ სახელმძღვანელოები ეყიდათ თავიანთი შვილებისთვის. საბავშვო ბაღები, რომლებიც უფასო არის და რომელიც ასევე ამ ხელისუფლების დამსახურება არის. სოფლის მეურნეობის სფეროში მიწის უფასო დამუშავება სახელმწიფოს მხრიდან. ის ბარათი, რომელიც მათ საშუალებას აძლევს, რომ სასუქი, შხამქიმიკატები და თესლი ასე შემდეგ უფასოდ შეიძინონ. ანუ ეს ყველაფერი კომპლექსურად, მე ვფიქრობ, ბევრი რაღაც გაკეთდა. მოსახლეობას ეს უნდა ვუთხრათ. რა თქმა უნდა, პრობლემები არსებობს და ამაზე თვალს ვერავინ ვერ დახუჭავს, ძიმე სოციალური ფონია, მაგრამ ადამიანებმა უნდა იცოდნენ, რომ სახელმწიფო მათთვის ბევრი გააკეთა, შეიძლება რაღაცები ვერ გაკეთდა, მაგრამ ამასაც აქვს თავისი ობიექტური ახსნა და კიდევ არის თემები, სადაც სახელმწიფო თავისი მუშაობის გაფართოებას გეგმავს, იგივე ჯანდაცვის სფეროში, სოფლის მეურნეობის სფეროში თუ ასე შემდეგ. კონკრეტულ პროგრამაზე უკვე ვთქვი ამაზე და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ კონკრეტული პროგრამა ერთი წლის განმავლობაში იქნება ცოტა არასერიოზული, მე ვფიქრობ, თუმცა პატარა რაღაცეები, რაც შეიძლება მაგალითად საგარეჯოსთვის გაკეთდეს, უკვე მოფიქრებული მაქვს და რასაც შეიძლება საბიუჯეტო და ადგილობრივი თვითმმართველობის თანხები არ დაიხარჯოს. მაგალითად, რაიონებში ძალიან სერიოზული პრობლემა არის ქალთა უფლებები, ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი ქალთა უფლებები. მე ვფიქრობ, რომ დონორი ორგანიზაციების დახმარებით შეიძლება გაკეთდეს რაღაც ადგილი, სადაც ამ ადამიანებს შეეძლებათ მისვლა თავიანთ პრობლემებზე საუბარი და კონკრეტული დახმარების მიღება. ეს მე ვფიქრობ, რომ გასაკეთებელი არის და ამის გაკეთება მარტივად შეიძლება და აქ არ იქნება დიდი საბიუჯეტო დანახარჯებზე საუბარი, ეს შეიძლება დონორი ორგანიზაციების დახმარებით გავაკეთო. ეს ერთი კონკრეტული შეთავაზება და სხვა დანარჩენი, რაც მაგალითად ვერ გაკეთდა იმის გამო, რომ თქვათ ადგილობრივმა ხელისუფლებამ
very მოქმედა ეფექტურად და ცენტრალური ხელისუფლებიდან რაღაც ჩარევა და დახმარება არის აუცილებელი. ეს კონკრეტული თემები სოფელ-სოფელ არსებობს და სოფლის მოსახლეობასთან შეხვედრების დროს მე ამ თემებს გავივლი და მათ მივცემ კონკრეტულ დაპირებას, სად რა შეიძლება გაკეთდეს.